Tbilisi, Pekinis gamziri, მეორე კვარტალის მეშვიდე კორპუსი, პირველი სართული, 137 კვადრატული მეტრი კომერციული ფართი. საბაზრო ღირებულება დაახლოებით 100,000 ამერიკული დოლარი. Am partii atleulebis ganmolobashi saburtaloz raionis matchis biuroiho. Mogvianebit samukhalako aktebis registratsiis samsakhuri. Eminda gvesmodes rom es aris pirveli Prezident Saakashvilis gankargulebit 2010 წლის 17 მარტს აღნიშნული ფართი პირდაპირი განკარგვის წესით სიმბოლურ ფასად 14,000 ამერიკულ დოლარად მუსიკოს დავით ფორჩხიძეს გადაეცა. Ფორჩხიძე ჯგუფ სახეს სოლისტი იყო, წერს მუსიკას და სხვადასხვა კომპოზიციების არანჟირებას აკეთებს. Pekinze mdebare parti prezidentba mas ხმისჩამწერი სტუდიის მოსაწყობად გადასცა. Მან სახელმწიფოს მიზერული ფასი. Ert kvadratul metrshi 102 dolari gadauxada. Neli Goguadze udzravi khonebis saagento kibets khelmtsvanelia. Uke 10 tselia udzravi khonebis shepasebit da qidva gaqidvita dakavebuli. Misi tkmit am territoriaze komertsiuli parti gatsilebit zvirixirs. Pekinis meore kvartalshi korpusis pirlo sartuze mdebare arasatskhorobeli partis pasi aseve misi mdgomareobidan gamomdinare shezleba merqeobdes 600-dan maksimum 758 დოლარამდე გააჩნია ფართის მდგომარეობას. Თუ სახელმწიფო ამ ფართს აუქციონის წესით გაყიდდა ბიუჯეტში დაახლოებით 100,000 დოლარით მეტი თანხა შევიდოდა, ვიდრე ფორჩხიძემ გადაიხადა. Რით დაიმსახურა პრეზიდენტისგან ასეთი პრივილეგია? Ამ კითხვაზე დავით ფორჩხიძემ კამერის წინ საუბარი არისურვა. Ჩვენ მასთან სატელეფონო საუბრის ჩანაწერს გთავაზობთ. Თქვენ რატომ გამოგარჩიეს რა დამსახურებისთვის? შეგიძლიათ ამაზე მიპასუხოთ თქვენი პასუხი? Მე ვფიქრობ, რომ გამორჩეული ვარ და კარგი ნიჭიერი კაცი ვარ და ამიტომ გამომარჩიეს. სახელმწიფოსა და მუსიკოს შორის გაფორმებული ხელშეკრულების მიხედვით ამ პარჩი სტუდია უნდა მოეწყოს და მინიმუმ 5 წლის განმავლობაში 4 ადამიანი დასაქმდეს. Am pirobebi șestrulebi sanaslot porchxidzem prestijul adgilas mdebare parti sakhmtsiposgan sabazro fazze da akhloebit 10 jer upro iapat miigo. Akhalgadzrda yurista asotsiatsiis khemzghaneli Tamar Khidasheli miichnevs rom amit sakhmtsipo biudzheti dazaralda. Სახელმწიფომ დაკარგა ის ფართი, რომელიც მას შეეძლო გაცილებით უფრო მომგებიანად განეკარგა, გაცილებით უფრო მეტი თანხა შესულიყო სახელმწიფო ბიუჯეტში. Გიჩნდება კითხვები, რატომ მაინც და მაინც დავით ფორჩხიძეს? Და რატომ არა სხვას, დავით ჯერო სხვა არავის არ ქონდა ინტერესი, რომ ხმისჩამწერი სტუდია გაეხსნა? Ამ კითხვაზე ფორჩხიძე პასუხობს, რომ ნიჭით გამოარჩიეს. მისი მუსიკალური ნიჭი ხშირად მართველ პარტიასაც გამოდგომია. Იგი ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერი საარჩევნო კლიპების მომზადებაში მონაწილეობდა. Აგრეთვე მისი მეგობრის, გარემოს დაცვის მინისტრის გოგა ხაჩიძის მიერ შექმნილი პატრულის ჰიმნის ერთ-ერთი შემსრულებელია. Თქვენ პატრულის ჰიმნის ერთ-ერთი ავტორი და შემსრულებელი ბრძანდებით, თქვენ თქვა საარჩევნო პიარში ეხმარებით ნაციონალურ მოძრაობას. Ახო, არ ფიქრობთ, რომ რაღაც ამ დამსახურებებისთვის გამოგარჩია თქვენ პრეზიდენტმა და არა თქვა სხვა კომპოზიტორი ან მუსიკოსი? Არა, მგონია, რომ მარტო ეგ იყოს რა ის. ხა, მე მაქვს გაკეთებული ამ ქვეყანაში ძალიან ბევრი რაღაც. ჩვენ ვართ ყოველ პირდაპირ ეთერში პრაიმ ტაიმში პრეზიდენტობის კანდიდატი ნომერი 5 დავით ფორჩხიძე პრეზიდენტ სააკაშვილის მხარდამჭერია. 2008 წლის საპრეზიდენტო არჩევნების წინ გადაცემა პრაიმ ტაიმში მიხეილ სააკაშვილი მხარდამჭერებთან ერთად მივიდა. მიხეილ სააკაშვილი საკუთარ მხარდამჭერებთან ერთად სტუდიაში. სააკაშვილი მხარდამჭერებს შორის მაშინ დავით ფორჩხიძეც იყო. Ერთი კონკრეტული ადამიანი, კონკრეტული მომღერალი თუ პროდიუსერი გაცილებით უფრო ხელსაყრელ მდგომარეობაში ჩავარდა ვიდრე სხვა ასობით ადამიანი, რომელიც იმ სფეროში მოღვაწეობს და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან უჭირს თავის გადარჩენა ამ პირობებში. Ამ შემთხვევაში მიანიშნებს იმაზე, რომ პრეზიდენტი იღებს სუბიექტურ გადაწყვეტილებას. Დიდი პრობლემაა ჩვენ სოციალურ სისტემაში, რომ ესეთ ხალხი კიდევ არსებობს. Მაგრამ მე მინდა კითხო ჩვენ ვის ინტერესები უნდა დავიცოთ? პრეზიდენტმა სააკაშვილმა ბოლო 3 წლის განმავლობაში პირდაპირი განკარგვის წესით რამდენიმე ათეული სახელმწიფო ობიექტი გაასხვისა. ხშირ შემთხვევაში სიმბოლურ ან მიზერულ ფასად. სააკაშვილისგან პრივილეგირებულთა სიაში ბევრი ნაცნობი გვარი თუ ორგანიზაცია გვხვდება. Pekinis gamziri numeri 41. 67 kvadratuli metri mitsis nakveti da masze ganlagebuli nagebova.
საბაზრო ფასი დაახლოებით 30. 50.000 ამერიკული დოლარი. აღნიშნული ობიექტი პრეზიდენტმა სააკაშვილმა პირდაპირ განკარგვის წესით 13.000 ლარად მოქალაქე რომან გრიგოლიას გადასცა. მისთვის პრეზიდენტს დამონტებითი პირობების შესრულება არ დაუვალდებულებია. Grigolia sam teritoriaze საკუთრებაში გადაცემამდეც ავტოსახელოსნო ჰქონდა მოწყობილი და დღესაც ამ საქმიანობას აგრძელებს. Რატომ ჰქონდა საქართველოს პრეზიდენტს იმის ინტერესი, რომ ქალაქის შუაგულში ყოფილიყო გახსნილი ძალიან მცირე მნიშვნელობის საწარმო, სადაც არც ბევრი ადამიანი არ საქმდება რეალურად და არც განსაკუთრებული საზოგადოებრივი ინტერესი არ არის, რომ ავტო სამრეცხაო იყოს გაკეთებული. Ანუ ამ შემთხვევაში აქაც რა თქმა უნდა ეჭვების საფუძველი არსებობს, მაგრამ კონკრეტულად ეს ეჭვები უნდა გაგუბათლოს საქართველოს პრეზიდენტმა. რომან გრიგოლია წარსულში ცნობილი ტელეჟურნალისტის და აწუყვეს საკრებულოს ოპოზიციონერი წევრის ინგა გრიგოლიას მამაა. 70 კვადრატული მეტრი ფართი გრიგოლიას ტექნიკური უნივერსიტეტიდან ჰქონდა ნაქირავები და ბოლოდ 15 წელი ამ ტერიტორიაზე ავტოსახელოსნოს ამუშავებს. Რატომ გადასცა პრეზიდენტმა ფართის საკუთრებაში, ამაზე რომან გრიგოლიამ კამერის წინ საუბარი არისურვა. პრეზიდენტის მიერ პრივილეგირებულთა ჩამონათვალში რომან გრიგოლია პირადი განცხადების საფუძველზე მოხვდა. Მან სახელმწიფოს მიწის პირდაპირი განკარგვით გადაცემის მოთხოვნით 2009 წლის 18 თებერვალს მიმართა. Იმ დროს ინგა გრიგოლია საზოგადოებრივი მაუწყებლის გენერალური დირექტორის მოადგილე იყო. ეტყველებს რომ მამა ჩემისთვის ეს ახალი შენაძენი არ არის, ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, წლების განმავლობაში ეს იყო მისი ოჯახის შემოსავალი. Მე მინდა კიდევ ერთხელ თქვა რომ ეს არის ძალიან მცირე, ძალიან პატარა საწარმო და მე ვფიქრობ რომ იმიტომ რომ მამა ჩემი არის ინგა გრიგოლიას მამა, არ შეიძლება ხო რომ შეერი დარჩეს და აუცილებლად წაართვა. Roman Grigolias Pekinis 41 numărul de bare parti 1 kvadratuli metri 192 larat gadaeca. Jamshi am obiectchi man 13100 lari gadaixada. Ekspertebis tqbit am territoriis sabazro pasi gatsilebit metia. Tken zanet ro Pekinidan moshorebulia 50 metri da aris auto gasamarti sadguristvis sheileba gamodges, kho? Sheileba gides 300-dan 700 dollarande. Roman Grigoliam interviuze uari gvitkhra. Ინგა გრიგოლია ამბობს, რომ პროფილაქტიკასთან არაფერი აკავშირებს. Თქვენ რაიმე შეხება ჰქონდათ იმ პროფილაქტიკასთან? არა, მე რა ეტაპზე უნდა მქონდა პროფილაქტიკასთან. რამდენიმე წლის წინ კონტროლის პალატამ ტექნიკური უნივერსიტეტი შეამოწმა. დასკვნის მიხედვით უნივერსიტეტის კუთვნილი 150-მდე ფართი უკანონოდ იყო გაქირავებული. Კონტროლის პალატის მასალების თანახმად ტექნიკური უნივერსიტეტი საერთო საცხოვრებლის მიმდებარე 67 კვადრატული მეტრი ფართი ავტოსახელოსნოსთვის ინდმეწარმე ინგა გრიგოლიას ჰქონდა დაქირავებული. გამარჯობა, როგორ ჯანდები? გრიგოლია მიზერულ თანხას 1 კვადრატულ მეტრში თვეში 80 ცენტს იხდიდა. იმ პერიოდში საბურთალოზე 1 კვადრატული მეტრის ქირის ფასი 5-დან 15 დოლარამდე მერყეობდა. Ara, mașindeli sabutebis mihedit 2000 წლისთვის შესაძლებელია იყო ჩემი სახელი და გვარი დარეგისტრირებული, მაგრამ მას შემდეგ რაც მე დავიწყე ჩემი საავტორო გადაცემა, მე საერთოდ არაფერი შეხება არანაირ ბიზნესთან, არანაირ ვულკანიზაციებთან და არანაირ საწარმოებთან არც მქონია და არც მაქვს გეგმაში რომ მქონდეს. ერთ დროს იაფა დაქირავებული ფართი დღეს უკვე რომან გრიგოლიას საკუთრებაა. Ერთ-ერთ ცენტრალურ უბანში კომერციული ფართი გრიგოლიამ საკმაოდ იაფად შეიძინა. Როგორც ექსპერტები ამბობენ, თუ სახელმწიფო ამ ფართს აუქციონის წესით საბაზრო ფასში გაყიდდა, ბიუჯეტში დაახლოებით 5-ჯერ მეტი თანხა შევიდოდა. ის რომ საკონსტიტუციო სასამართლო გადმოდის ამ შენობაში არის განსაკუთრებით სიმბოლური. პრეზიდენტმა სააკაშვილმა პირდაპირ განკარგვის წესით საკონსტიტუციო სასამართლოს წევრებს საცხოვრებელი სახლები გადასცა. მოსამართლეებს ბათუმში, პრესტიჟულ უბნებში მდებარე სახლების სიმბოლურ ფასად, თითოეულს 1000 ლარად გადაეცათ. საკონსტიტუციო სასამართლოში სახლების გადაცემა სასამართლოს ბათუმში გადატანით ხსნიან. 2006 წელს საქართველოს პრეზიდენტის განკარგულებით შეიქმნა კომისია, რომელმაც იმუშავა იმ საკითხებზე, თუ რა ღონისძიებების გატარება იყო საჭირო იმისთვის, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს ეფუნქციონირა ბათუმში, ქალაქ ბათუმში გამართულად. ამ განკარგულებაში მითითებული იყო ერთ-ერთ პუნქტად, რომ უნდა მოგვარებულიყო მოსამართლეთა საყოფაცხოვრებო პირობები. აღნიშნული საფუძველზე 2007 წლის ივნისში გამოიცა პრეზიდენტის მიერ განკარგულება და მოსამართლეებს გადაეცათ სიმბოლურ ფასად საცხოვრებელი ფართი გარკვეული პირობებით.
Prezidentma საკონსტიტუციო სასამართლოს წევრებს საკუთრებაში ჯამში 10 საცხოვრებელი ბინა გადასცა. ბინები ბათუმის ცენტრალურ უბნებშია განთავსებული. Მოსამართლეების მიერ ქონებრივ დეკლარაციაში შეტანილი ინფორმაციით, სიმბოლურ ფასად 1000 ლარად გადაცემული თითოეული ბინის ღირებულება 20000-დან 250000 ლარამდე მერყეობს. Საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარეს გიორგი პაპუაშვილს პრეზიდენტის განკარგულებით 1000 ლარად გადაცემული სახლი დეკლარაციაში 250000 ლარად აქვს შეფასებული. მის მოადგილეს კონსტანტინე ვარძელაშვილს 120000 ლარად. Საკონსტიტუციო სასამართლოს წევრ ოთარ სიჭინავას 100000 ლარად. ქეთევან ერემაძეს 60000 ლარად და ასე შემდეგ. ჯამში პრეზიდენტმა მოსამართლეებს მინიმუმ 700000 ლარად ღირებული ბინები 10000 ლარად გადასცა. Პირდაპირი განკარგვით ქონების გადაცემის შესახებ სახელმწიფოსა და მოსამართლეებს შორის ყიდვა გაყიდვის ხელშეკრულება გაფორმდა, რომლის თანახმადაც სიმბოლურ ფასად გადაცემული სახლები მოსამართლეს საკონსტიტუციო სასამართლოში მუშაობის დაწყებიდან 2 წლის შემდეგ შეუზღუდავად შეუძლია განკარგოს, გაყიდოს ან სხვაგვარად მოიხმაროს. Თუ წევრი სასამართლოში 2 წელზე ნაკლებს დაყობს, ბინა სახელმწიფოს უბრუნებს. Იურისტების ყურადღებას ქონების სიმბოლურ ფასად გადაცემა იქცევს. Სიმბოლური ფასი ასეთი განმარტება არც ერთ საკანონმდებლო აქტში არ ხვდება, არ გვხვდება და ჩვენ სხვათაშორის ქონდა ძალიან დიდი კვლევა ჩატარებული ამასთან დაკავშირებით და ვამბობთ რეალურად ეს არის თვალთმაქცური გარიგება. პრეზიდენტს არ აქვს იმის უფლება რომ სახელმწიფოს ჩვენი საზოგადოების კუთვნილი ქონება გააჩუქოს, მაგრამ რეალურად ეს ჩუქება არის. Საკონსტიტუციო სასამართლოს წევრებისთვის სახლების სიმბოლურ ფასად გადაცემას მკვეთრ შეფასებას აძლევს იურისტი ლია მუხაშაურია. Ანუ ეს არის ღია და აშკარა ფაქტი კორუფციისა და ღია და აშკარა ფაქტი იმისა, რომ ხელისუფლების ორი შტო არის ერთმანეთზე გადაჯაჭვული და გადაჯაჭვული სულეთ საეჭო და სულეთ დაუჯერებელი გარიგებით. Მე დარწმუნებული ვარ, რომ ნებისმიერი პირი, რომელიც საჩუქრად სიმბოლურ ფასად პირდაპირ მიყიდვის წესით შეიძლება ასეთი ღირებულების, ასეთ სოლიდურ უძრავ ქონებას, როგორც არის ბათუმში ბინა და არ არის ეს ერთოთახიანი ბინა და არ არის ძალიან ისეთი უმნიშვნელო ბინა, ბუნებრივია ვერ დარჩება მიუმხრობელი და მიუკერძოებელი პრეზიდენტის მიმართ, მისი აქტების, მისი ქმედების მიმართ. ყიდვა გაყიდვის ხელშეკრულებას, სადაც 10000-ად ღირებულ ქონებაში 1000 ლარია გადახდილი, ჩუქების ხელშეკრულებას უწოდებს არასამთავრობო ორგანიზაცია კონსტიტუციის 42 მუხლის იურისტი არჩილ ჯოფიკაშვილი. Რამდენიმე 10000-ად ღირებული ქონება მოსამართლეებს ნასყიდობის ხელშეკრულებით გადაეცა და ნასყიდობის თანხად განისაზღვრა 1000 ლარი. Ეს პრინციპში სამოქალაქო კოდექსის შეხედულებით და სამოქალაქო კოდექსის მიზნებიდან გამომდინარე, ეს არ შეიძლება ჩაითვალოს ნასყიდობის ხელშეკრულებად. Თავისი შინაარსით და თავისი ბუნებით ეს ხელშეკრულება უფრო ახლოს დგას ჩუქების ხელშეკრულებასთან. ეს რა თქმა უნდა არის ჩუქება. თავისი არსით. Ხოლო მეორე მხარე იღებს ამ ნიფტს, ამ ქონებას, ისე რომ იხდის მხოლოდ და მხოლოდ სიმბოლურ ფასს. Რომ ყოფილიყო სამართლიანობის წესები დაცული და გარიგების არსი შეესაბამებოდეს ნასყიდობას, მაშინ მყიდველი გადაიხდიდა საბაზრო ფასს ან საბაზრო ფასთან მიახლოებულ ფასს. ეს არის პირდაპირი მოსყიდვა მოსამართლისა, რომ ან არ განახორციელოს მართლმსაჯულება. Ის რომ საქართველოს მთავარი სასამართლო ორგანო პრეზიდენტი მოსამართლეებს სახლებს ვერ აჩუქებდა, რადგან კანონით ასეთი უფლება არ გააჩნია. კანონი ასეთი ღირებულების საჩუქრის მიღება საკონსტიტუციო სასამართლოს წევრებსაც უკრძალავს. იურისტებს მიაჩნიათ, რომ სახლები საკონსტიტუციო სასამართლოსთვის უნდა გადაეცათ და არა კონკრეტული მოსამართლეებისთვის. Უფრო ადეკვატური იქნებოდა ამ შემთხვევაში, რომ ეს ბინები ყოფილიყო სამსახურებრივი მოხმარებისთვის. Ასეთი პრაქტიკა არსებობს მთელ მსოფლიოში და მოსამართლებს, ვიდრე ისინი ახორციელებდნენ ამ მოვალეობას და ამ უფლებამოსილებას, ეცხოვრათ ამ ბინებში, ან სახელმწიფოს გადაეხადა მათი ბინის ქირის თანხა. Rato მოხდა სახლების მოსამართლეებისთვის გადაცემა და არა სასამართლოს ბალანზე აღრიცხვა? Ამ კითხვაზე ვერც სასამართლოში პასუხობენ. Უმჯობესი ხომ არ იქნებოდა, რომ ეს უძრავი ქონება ასახულიყო თავად საკონსტიტუციო სასამართლოს ბალანზე და მისი სარგებლობა მომავალში დანიშნულ მოსამართლეებსაც ჰქონდათ? Თითქოს ასევე სახელმწიფოს ორგულ თანხას დაზოგავდა. Ამასთან დაკავშირებით მე ვერაფერს მოგახსენებთ კანონმდებლის უფრო სწორად სახელმწიფოს ვალდებულება იყო მას უზრუნველყო იმ ვალდებულების მიღწევა, რაც მას კანონის საფუძველზე
ეკისრებოდა შესაბამისად აღნიშნული ვალდებულების უზრუნველსაყოფად ის რომელ გზას ამოირჩევდა და რომელ გზას უფრო მიზანშეწონილად ჩათვლიდა მე ვერაფერს ვერ მოგახსენებდი. უსამართლობის Prezidentis mier damkvidrebuli praktikit sakonstitutsio sasamartlos qoveli akhali tsevris danishno byudzhet soliduri tankha uchdeba. Mimdinare tsilis 22 marts sakonstitutsio sasamartlo mosamartle Besik Lovladzem datova, romelsets daakhloebit 2 tsel nakhvris tsin 1000 larat gadaetsa sakhli, romelits Lovladzem deklaratsiashi 72500 larat sheapasa. Sasamartlos datoebis shemdeg sakhli Lovladzis sakutrebashi darcha. Mis shemtsvlels ki prezidentma satskhorebeli sakhli ukve gadastsa. Ნიშანდობლივია ის რომ საკონსტიტუციო სასამართლოს წევრობა ერთ-ერთი ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი თანამდებობაა. მათი ყოველთვიური ანაზღაურება 4000-დან 6000 ლარამდე მერყეობს. პრეზიდენტმა პირდაპირი განკარგვის წესით ქონება ტელეკომპანია ალანიასაც გადასცა, რომელიც დღეს ტელეკომპანია რეგიონ ტივის სახელით მაუწყებლობს. Эфире итоги дня на канале РТВ продолжаем выпуск. Тацминдазе ძმები ზუბალაშვილების ქუჩის 23 ნომერში მდებარე სახელმწიფოს კუთვნილი 234 კვადრატული მეტრი მიწა და 452 კვადრატული მეტრი კომერციული ფართი პრეზიდენტმა 2009 წლის 7/73 განკარგულებით ალანიას სიმბოლურ ფასად 1 ამერიკულ დოლარად გადასცა. Არის ესე ტელევიზია ალანია, მე უყურებ ხოლმე საღამოებს. ალანიამ პრეზიდენტის სიმპათია ტელესივრცეში გამოჩენისთანავე დაიმსახურა. Prezidentul amarxe favoriti gada cemat conda. Da, cu el azi popularulia musicalul show, cu ea Masha Igoš. Da. Alani este samitul izgan maulobasic anun sarhovda. Ise mauzcheblob darom oficial urat comunicatie biz ma regulirebeli comisii smir minice boli sihshiri arga acinda. Tum sa mistuiz pasuhi arabis mautxovia. Shepesi Alani este dampuznebeli rustavioris hopili operatori. Mamuka Tatoshvilia. Რომელიც შინაგან საქმეთა მინისტრის ვანო მერაბიშვილის თანასოფლელია. ვიდრე პრეზიდენტისგან შენობას 1 დოლარად მიიღებდა, ალანიას იგივე შენობა თბილისის მერიისგან იჯარით ჰქონდა აღებული და წელიწადში 29000 დოლარს იხდიდა. საიჯარო ხელშეკრულებაში ალანიასთვის 1 დოლარად მიყიდული შენობა სახელმწიფო 742000 ლარად ჰქონდა შეფასებული. როგორ მიიღეს რამდენიმე ასეულ ათასად ღირებული ქონება 1 დოლარად? ამ კითხვაზე ტელეკომპანიაში არ პასუხობენ. Კითხვები პრეზიდენტის მიმართ აქვს იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარეს. Რა ინტერესი აქვს ამ შემთხვევაში სახელმწიფოს, რა ინტერესი ქონდა კონკრეტულად საქართველოს პრეზიდენტს, როდესაც ერთ კონკრეტულ ტელევიზიას, კომერციულ ტელევიზიას აძლევდა 1 ამერიკულ დოლარად უზარმაზარ ქონებას, უზარმაზარი ღირებულების ქონებას. პრეზიდენტს არ აქვს კანონის საფუძველზე იმის უფლება, რომ რაღაც გააჩუქოს, იმიტომ რომ ეს მისი კუთვნილება არ არის, მაგრამ რეალურად ამას აკეთებს. Უბრალოდ ამას არქმევს ქონების გადაცემას სიმბოლურ ფასად. გარდა ალანიასი პრეზიდენტმა სააკაშვილმა კიდევ ერთი ტელეკომპანია რუსთავიორი გამოარჩია. მან საბურთალოზე სანდროეულის ქუჩის 5-ში მდებარე 26000 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი და 19 ერთეული შენობა ნაგებობა პირდაპირი განკარგვის წესით რუსთავიორს 2008 წელს გადასცა. Ეს ის ტერიტორიაა, სადაც შოუ ვარსკვლავების აკადემია მიმდინარეობდა და შენობის ჩამონგრევას ორი ადამიანი ემსხვერპლა. ტელეკომპანიამ სოლიდურ უძრავ ქონებაში ჯამში 1,250,000 ლარი გადაიხადა. ნიშანდობლივია, რომ კანონით დადგენილია მიწის ნორმატიული, ანუ მინიმალური ფასი, რომელზე ქვემოთაც მერია მიწას თბილისში ვერ გაყიდის. თბილისის მერიის ვებგვერდზე გამოქვეყნებულია მიწის ნორმატიული ფასი რაიონების მიხედვით. Საბურთალოზე კანონით დადგენილი მიწის მინიმალური გასაყიდი ფასი 1 კვადრატულ მეტრზე 68 ლარია. ამ ფასზე ნაკლებად მერია საბურთალოს ტერიტორიაზე მიწის გაყიდვა კანონით ეკრძალება. რუსთავიორის პრეზიდენტმა ეს ტერიტორია 1 კვადრატული მეტრი 40 ლარად მიყიდა, რაც კანონით დადგენილ მინიმუმზე ბევრად ნაკლებია და საბაზრო ფასსაც რამდენჯერმე ჩამორჩება. სახელმწიფოსა და ტელეკომპანიას შორის გაფორმებული ხელშეკრულების მიხედვით პირობებად ფართის ღირებულების ერთ წელში გადახდა და 2 წლის განმავლობაში 5 მილიონი ლარის ინვესტიციის ჩადება დაფიქსირდა. თუმცა პრეზიდენტმა 2010 წლის 4 თებერვლის ნომერ 78 განკარგულებით რუსთავიორს შეღავათი გაუწია და 1 მილიონის მოცულობის ინვესტიციის ვალდებულება ჩამოაკლო. რით დაიმსახურა ვალდებულებების შემსუბუქება ტელეკომპანიამ? Prezidentul განკარგულებაში ეს არ დაუსაბუთებია. Სამწუხაროა, მაგრამ ფაქტია, რომ იგივე ალანია რუსთავიორი
მე მარტო ჩემ შეხედულებას არ ვიტყოდი, მე დავეყრდნობოდი ძალიან ბევრი საერთაშორისო ორგანიზაციის შეხედულებას, რომ ეს არის ეგრეთ წოდებული ის არხები, რომლებიც სამთავრობო პოლიტიკას მხარს უჭერენ. Კიდევ ერთი ტელეკომპანია, რომლის ქონებითაც ჩვენ დავინტერესდით, Real TV-ა. Ეს ტელეკომპანია ეთერში 2009 წელს გამოჩნდა და გორგასლის ქუჩაზე მდებარეობს. სამსართულიანი სახლი, სადაც Real TV-ს ოფისია, მათ საკუთრებას არ წარმოადგენს. Საჯარო რეესტრის მონაცემებით ეს სახლი მოქალაქე იაშა ბოჭორიშვილს ეკუთვნის. იაშა ბოჭორიშვილი შინაგან საქმეთა სამინისტროს ყოფილი მაღალჩინოსნის, დავით კეკუას სიმამრია. Შინაგან საქმეთა სამინისტროს გენინსპექციის უფროსის მოადგილე დავით კეკუა 2007 წელს დააპატიმრეს და AES თელასის ფინანსური მენეჯერის ნიკა ლომინაძის მკვლელობის საქმეში მტკიცებულებების ფალსიფიცირებაში დასდეს ბრალი. დავით კეკუამ 2007 წლის 25 ოქტომბერს მე7 საპყრობილის საკანში თავი ჩამოიხრჭო. სანამ არ მოკლა, რურვება ადეიშვილმა. კეკუას ოჯახის წევრები დავით კეკუას გარდაცვალებაში ხელისუფლებას ადანაშაულებდნენ, თუმცა სამართალდამცავები თვითმკვლელობის ვერსიას შეჩერდნენ. კეკუას ოჯახის კუთვნილი ასეულათას დღირებული ქონებით დღეს Real TV სარგებლობს. 1996-97 წლებში კწანისის გამგეობამ მრავალშვილიან ოჯახთათვის განკუთვნილი ფონდიდან გორგასლის ქუჩაზე მდებარე ორი ნაკვეთი დავით კეკუას და მის სიმამრს იაშა ბოჭორიშვილს გადასცა. სიძე სიმამრმა ნაკვეთები გააერთიანეს და 1997-2000 წლებში სამსართულიანი სახლიც ააშენეს. დოკუმენტაციის მიხედვით სამსართულიანი შენობა ჯამში 650 კვადრატული მეტრია, რომელიც 10 საძინებლის, სავარჯიშო დარბაზის, აუზის და ავტოფარეხისგან შედგება. 2003 წელს ეს სახლი საჯარო რეესტრში კეკუას სიმამრის, იაშა ბოჭორიშვილის სახელზე დარეგისტრირდა. 2004 წლის დეკემბრიდან იაშა ბოჭორიშვილმა სახლი რუსეთის მოქალაქეზე თვეში $2000-ად გააქირავა. ქირავნობის ხელშეკრულება საჯარო რეესტრის ჩანაწერების მიხედვით 2008 წელს გაუქმდა. 2009 წლიდან ამ შენობაში ტელეკომპანია Real TV იწყებს ფუნქციონირებას. როგორ აღმოჩნდა, საკმაოდ ძვირადღირებული უძრავი ქონება Real TV-ს ხელში. ამ კითხვით ჩვენ სახლის მესაკუთრეებს, ბოჭორიშვილებს მივმართეთ. დავნახეთ, რომ Real TV-ს ოფისი არის მამა თქვენის და თქვენი ოჯახის საკუთრება. გორგასლის ქუჩაზე. და რა ფორმით მიეცით, თუ შეიძლება რომ ვითხრათ? თქვენ გადაეცით. მომისმენე მაგ ჟურნალისტებს საერთოდ ვერ დარჩემამბების მერე. და საერთოდ შემაწუხეთ ძალიან. თქვენს გარდა კიდე იყვნენ აქ მოსული და თავს არ დამანებებ? არა, უბრალოდ ერთ კითხვაზე რომ მიკითხო. მიინტერესებს. მიაქირავეთ ან მიყიდე? არაფერი არ გამიკეთები, არ ვიძლევ ინფორმაციას. არ მიიქირავები, ახალ ბატონო. არ ვიძლევ ინფორმაციას, თავი დამანებე. და Real TV-ს უწერია მისამართოთ მამა თქვენის სახლი და მაინტერესებს აჩუქა მამა თქვენმა მიყიდა თუ აკეთა. არაფერი არ გიჩუქები არავისთვის და დაგვანებებთ თავი, ინფორმაციას არ ვიძლევ. გამოხატეთ საკუთარი პოზიცია. საიდან აღმოჩნდა გორგასალზე მდებარე სახლი Real TV-ს სარგებლობაში? ამ კითხვით ჩვენ ტელეკომპანიასაც მივმართეთ. კითხვა ჩაიწერეს და გვითხრეს, რომ მეორე დღეს დაგვერეკა. კითხვაზე არც მეორე დარეკვისას გვიპასუხეს. მოგესალმება ტელეკომპანია Real TV საქართველო. ვთხოვთ აგრეთვე ჩიდა ნომერი ან დაელოდოთ ოპერატორს. ალო. ერთი კითხვა მქონდა თქვენს ხელმძღვანელობასთან, რომელიც მაიას ჩავაწერინე და მითხრა, რომ ხვალ გიპასუხებენ. დიახ. კითხვა იყო ის, რომ ოფისი, რომელშიც დღეს Real TV-ა, რა ფორმით არის თქვენს მფლობელობაში, ანუ თქვენ იცით ესეთი კითხვები და პასუხები ტელეფონით ანუ არ გვარდება და არ ხდება და თუ რამე კითხვები გაქვთ, უნდა მოგმართოთ წერილობით. არა, პრობლემა არ არის, იქნება ინტერვიუ მომცეს ვინმე ამ საკითხზე და ინტერვიუზე მოვალე. ხო, მაგრამ შეგიძლიათ მოგმართოთ წერილობით და წერილობითვე მიიღებთ პასუხს. ანუ თქვენი საკუთრებაა ეს ოფისი? მე გიპასუხეთ უკვე კითხვაზე. ანუ სხვა სახის პასუხს თქვენგან ვერ მივიღე. ვერანაირ. ტელეკომპანია Real TV-ს ჩვენ წერილს გაუგზავნეთ და ვკითხეთ, რა სამართლებრივი ფორმით ფლობდნენ აღნიშნულ უძრავ ქონებას. წერილს გაგზავნიდა რამდენიმე კვირა გავიდა, მაგრამ პასუხი არ მიგვიღია. როგორ აღმოჩნდა კეკუას ოჯახის კუთვნილი ასეულათასად ღირებული ქონება Real TV-ს განკარგულებაში? ამაზე ცხად პასუხს არც ბოჭორიშვილები იძლევიან და არც ტელევიზიის მესვაურები. საჯარო რეესტრშიც არ არის დაცული დოკუმენტი, რომელიც Real TV-ს მხრიდან ამ შენობის კანონიერ ფლობას დაადასტურებდა.
Prezidenti Saakashvili pirdapiri gankarguis tsesit qovelcliurat atobit obiekts gastsems. Umravles shemtkhovashi simbolur pasat. Am obiektebi sabazro pasi jamshi randomime million dollar sheadgens. Ra damsakhurebebistvis gadasta prezidentma sakhmtsipo khoneba zemut chamotul pirebs. Am kitkhvit chven prezidentis press speakers mivmartet. Ultrakitkhven prezidentis pozitsia zakhmovanebt kholme qolaze kargat prezidentma itsis ratom aircheia vtkvat David Portkhidze ratom aircheia telekompaniya Alania da privilegia am ratumet. Prezidentis sakhazes unda gadmogzanot ek kitkhobi ras tken gainteresert da miwatsdit amas presamsakhure miatsvis am kitkhos prezidentsa rotsa ikneba amis idro imtro zalyan bevri kitkva shemodis kho ara marto kartuli aramet utskhovri mediidanas da es kitkhobi shegvak kholme chven prezidentan da etsnoba is kitkhobza rotsa dro ak pasukhos kidevat chesabamisa da Ჩვენ წერილობით პრეზიდენტსაც ვკითხეთ რატომ გამოარჩია ზემოთ ჩამოთვლილი პირები, თუმცა პასუხი ვერ მივიღეთ. პრეზიდენტი სახელმწიფო საკუთრებას ყოველგვარი დასაბუთების გარეშე არიგებს, რაც სამართლიანი თამაშის წესებს არღვევს. თუმცა არსებული კანონმდებლობით საზოგადოებას სააკაშვილის გადაწყვეტილებების სამართლებრივი გაუქმება არ შეუძლია, რადგან კანონი პრეზიდენტის სუბიექტურ გადაწყვეტილებებზეა მორგებული.